Rakavshiri aqs COVID-s tmis tsvenastan an tmis sijans agestan saerto da tmastan dakavshirebul kidev beur saintereso sakitxze gvesaobreba tsveni stumari Nino Lortkipanidze sakartvelos trihologta asotsiatsiis prezidenti ekimi dermatologi profesori mogesalmebit dilamshvidobisa rogor khart Ai acrazit sau brobdit romuk orona sadat mis sijans agestoris garkouli kavshiri gamochnda savit tkuens praktika shi rogor aris tu mosulan patsient Ebi romlepsat shekhniat problema maints da maints covidis shemdeg tmastan dakavshirebit. Icit ra ari dges dgesobi zalyan aktualuria tmis tsvena imiukhedavat imisa ro aiam pandemiis dros adamianebs eshiniat klinikashi misla chventan momartianoba zalyan magalia imito gaizarda gaizarda imito ro tkuen titon isaubret ekhla ro jans lamazi tma anu ukavshirdeba jamtelobas silamazes da amitom ekhla es forma kosmetikuri khro adamiani lamazat gamoiqoreba da svolot saktualuria da tmis tsvena Oșeș pot avea situații cu pacienții și anu, ce am să obrobte? Echla, mi s-a niște alien beuri pormar, se bob, dar uar dava piot ma urebeli, COVID tanda, ca și rebi, tesari difuzuri alopecia, difuzuri alopecii, elogenuri porma. Echla, rasni. Elogenuri, ce am gogoptan, mere am să obrunde, bit alba troc, el adă mi-a sac, și eu ceva de ciclit, mi s-a rdis, ce am tmas cu ax, rdis paza, deci am decadat ismosuene, bis paza și tmas fiu, el adă mi-a sac. Am difuzuri alopecii dros, am zrdis pazi, dar suenis paza și gada dis bevritma, norma și adamians, odzdati, asormuzdati, geritma, treșunda, suiodes, dar este tot avarireps, imas tandak, apșe, dar rasi hșeri tiban sa adaviani tavs, tu ișuia ta tiban sta banistros, metit mari, tu ișuia ta tiban schnis, metit mari. Magam sașul odzdati, asormuzdati, norma. Dar difuzuri alopecii, elogenuri pormistros, este cu adzalian bevria, este mebida. Ar să vă suprosași și tmi suenis. Forme bir magram magram adamiani bis nenela utkhildebat tmiani safari magram es garkvel dro ch'irdeba ro dainakhos adamianma da difuzuris dros es zalyan shesamchnevi ara mkholot mistvis arame rogorskves ojakhis tsevrebistvisats imetoro es tmaqria qvelgan balishze tansatsmelze anu is upro shemashpotebeli imetoro khedav ram bevrit matso ekstsiva Ai COVID-an dakavshirebit rats tkvit ekhla movidnen COVID gadatanilebi amchivilit tu ubralo da stresits mokmedebs zogadat da kho anu ekhla titan ro vtkvat ro ra itsvebs kho ai am tkvit ra ari difuzuri alopecia difuzuri alopecia itsvebs garkveuli triggerebi anu manprovotsirebeli faktorebi პირველი და ყველაზე ესეთი არის შობიარობის შემდეგ 2-4 თვეში ეს ყველა ქალს ემართება. თქვა კაცრი დიეტების და წონაში მკვეთრად დაკლების შემდეგ 2-4 თვეში ნორმაა. ასევე მძიმე დაავადების გადატანა, მძიმე ინფექციის გადატანის შემდეგ, მძიმე ტრავმის შემდეგ და რაც თავარია სტრესის შემდეგ. Ანუ ჩვენ შემთხვევაში აქ უკვე ორი ვარიანტია. ერთი არის ის, რომ COVID გადატანილს, ანუ მძიმე დაავადების გადატანის შემდეგ 2-4 თვეში ეს უვითარდებათ თმის სვენა დიფუზური და მეორე სტრესი, იმიტომ რომ სტრესი არის ყველა ადამიანი დღეს, ანუ არიან ადამიანები, რომელსაც ახლობელი ყავს ალბათ და ნერვიულობს, მუდმივად მოლოდინში არიან, რომ დაავადება არ დაამართოთ, არიან სამსახურო დაკარგული ადამიანები დღეს და ასევე ახალგაზრდობა წართმეული ახალგაზრდები, რომლებსაც არ აქვთ უფლება წავიდნენ გარეთ, შეყვარებულ შეხვდნენ, ანუ ყველა სტრესია. Და ანუ სტრესი შემდეგ, მძიმე დაავადების შემდეგ, COVID-ის მერე 2-4 თვეში დიფუზური realopecia ხდება და ეს ნორმაა. Ეს სტრესი ჯერჯერობით იქნება როგორც ვატყობთ, როგორ უნდა დავიცვათ თავი პირდაპირ და გადატანის მნიშვნელობით სტრესისგან. ეხა სტრესისგან დაცვა უკვე ეს ჩემ პრეროგატივაში არ არის, მაგრამ ეს მინდა რომ დავამშვიდო უკვე მერამდენე ჯერ გამოვდივარ ტელევიზიით და მინდა რომ დავამშვიდო მოსახლეობა რომ Am წუთას ეს ყველაფერი ნორმა, იმიტომ რომ ვინც კოვიდი გადაიტანა, ვისი ახლობელი, ვინც სტრესში ამ ყველაფრის გამო, რომ ეს სტრესიდან და ამის მერე 2-4 თვეში იწყება და 6 თვეში წესით ეს ყველაფერი უნდა გაჩერდეს. Ალაგდება და ისევ ამოვათ მა. Თუ არ ალაგდება, მაშინ უკვე არის ქრონიკული, მაშინ რა თქმა უნდა მისახე. Შეიძლება ერთი შეკითხოთ მის ჩვენასთან დაკავშირებით, ხშირად მსმენია რომ ძილთანაც არის დაკავშირებული. Იქიდან გამომდინარე რა ჩვენ დილის გადაცემაში ვმუშაობთ, ძალიან გვაინტერესებს ეს მომენტი, ხო აი ძილის ნაკლებობა თუ არის რამე კავშირში ამასთან. Იცით როგორ არის ხა იგივე ძილი, კვება, ესეთი კითხვები ჯანსაღი ცხოვრების წესი თმისთვის, კანისთვის, ისევე როგორც ყველაფრისთვის სამყარო, მაგრამ ეს უძილობა თმის ცვენას.
ერთი მითი უნდა გადავამოწმოთ, მაგრამ არ ვიცი, არის თუ არა მითი. ის ადამიანები, რომლებიც ადრე ჭაღარავდებიან, მათ თმა არ ცვივათ, ნაკლებად ცვივათ, ეს მართალია? იცით რა არის? დავიმშვიდო თავი. დავიმშვიდეთ. კი, თვითონ ეს თუ ჭაღარა თმაზე ნაკლებად მოქმედებს ეს ტრიგერები, ეს ესია. ბო ძალიან ინტერვიულე თაბა ყველა მოქმედებს. აი, შორს აგვიყვანს, აი ხო გინახავთ, რომ ვიღაცა ხსმენია, რომ ვიღაცა გაჭაღარავდა ერთ ღამეში. სინამდვილეში კი არ გაჭაღარავდა. პიგმენტური თმები სულ დაცვივდა და ჭაღარა დარჩა. აა, ой, ნახე. ხო, აი ეს მარი ანტუანეტას სინდრომად არის ცნობილი, რომ გილოტინაზე გაყვანის წინ ერთ ღამეში გაჭაღარავდა. სინამდვილეში კი არ გაჭაღარავდა, დიფუზური ბუდობრივი ალოპეციანი სხვა დაავადება დაემართა, დაცვივდა მთლიანად. ეს პიგმენტური თმები და დარჩა ჭაღარა. წყალი, წყლის დალევა არის ძალიან კარგი თმისთვის. თუ ზოგადად ყველაფრის ხო გითხარით, ეს ჯანსაღი ცხოვრების წესი როგორც კანს უხდება, ასევე თმას უხდება. რა პუნქტებს რომ დავუბრუნდეთ, ახლა განსაკუთრებით გრძელი თმები ვნახეთ აი ამ სიუჟეტში. ასეთი განსაკუთრებით გრძელი თმა რაიმე განსაკუთრებულ მოვლას საჭიროებს, გულისხმობ თქვენი პროფილით მოვლას, იმიტომ რომ აი არსებობს ასევე მითი, რომ მთელი კალციუმი მიაქვს ამ სიგრძე თმას და ორგანიზმს არაფერი რჩება მაგალითად. ბატონო, მე ვთქვი დასაწყისში, რომ დიფუზურ ალოპეცია ეს თქო, ანუ რა ჩვენ გვაქვს შეუქცევადი ციკლი ყველა ჩვენთანგანს. ჩვენ გვესდება ანაგენშის დისფაზაში და მე გვცივა გარკვე 20% თმა არის ჩვენის ფაზაში ტელოგენში. ეს ანაგენის დისფაზა საშუალოდ გრძელდება 6 წელი. ანუ ვიღაცამ რომ არასდროს თმა არ შეიჭრას, მაინც არ გაესდება, იმიტომ რომ 6 წელიწადში თმა დაცვივდება და მის ადგილას ახალი ამოვა. არსებობს ადამიანები, რომელთაც აქვთ ახლა ნორმა, ხო იცით როგორი რამეა, ესე არ არის მედიცინა, არ არის მათემატიკა, არიან ადამიანები, რომელთაც 15-20 წლიანი ანაგენი აქვთ, ძალიან იშვიათია, მაგრამ არსებობენ, ვისაც 2-3 წლიანი აქვთ, ვერ იზდიან პირიქით თმას. აი მე ვარე, 2-3 ერთთვიანი ანაგენი აქვს, თუ რა ქვია, ხა ზუსტად. დიახ, ანუ არსებობენ, ვის თმას ვერ იზდის და ეს იშვიათი შემთხვევა, როცა ვიღაცა შეუძლია ძალიან გრძელი თმა გაიზარდოს. მაგრამ რაპუნცელიშიც რა შეიძლება რაპუნცელის სინდრომი სინამდვილეში არსებობს, ანუ ტრიხოლოგიაში და საკმაოდ ცუდი სინდრომია, უბრალოდ ლამაზის სახელით. ეს არის ესეთი დაავადება არის, ხო, როცა ტრიხოტილომანია, როცა იპუტავენ თმებს და რაპუნცელი არის, როცა პუტვასთან ერთად ყლაპავენ ამ თმას და მე ეგ თვლის. ტრიხობეზოარი წარმოიქმნება საოპერაციო, ანუ აქ საახალისო არაფერი არ არის. არა და ის გოგო ვისი სახელიც ქვია, მაგას არ შვებოდა ზღაპარში ყოველ შემთხვევაში არ არის. აი არ ვიცი ამ სინდრომს რატო დაარქვეს, ხო სულ ეს არის, რომ ესეთი ლამაზი სახელი რატო ქვია ამ სინდრომს? არ ვიცით, რაპუნცელის სინდრომი, ანუ ეს გოგოების შორს არიან რაპუნცელისგან. ანუ წეგან თქვენ ახსენეთ თმის დაბანის სიხშირე, ანუ ჩვენასთან რა კავშირშია და ეს თმის დაბანის სიხშირე არის ზოგადად, რა ვიცი, ზოგადად ლამის ხიდ ჩატეხილობის მიზეზი ხდება ხოლმე ყოველ შემთხვევაში ჩემსა და ჩემ ოჯახს შორის. დღემდე ჩემ ბებია იძახის, რომ ბებო, კვირაში ერთხელ უნდა დაიბანო, მხოლოდ მე არ ვუჯერებ და გვაქვს ამაზე დავა. რა არის ოპტიმალური? ის არის, ხო, ესეა, ეს ძელთაობას მე დედა დერმატოლოგი მყავს და მეც ესე მახსოვს, რომ კვირაში ერთხელ მეტი არ შეიძლებოდა. არანუ ეს დაირღვა, ანუ ადამიანმა თავი უნდა დაიბანოს იმ სიხშირეთ, როგორც მისი თავი მოითხოვს. არ შეიძლება ცხიმიანმა თავი ყოველი დღე არ დაიბანოს. რა თქმა უნდა, უნდა დაიბანოს ის ჭარბი ცხიმი კიდე უფრო აცვენს თმას და აი მაგიტო ვთქვი, რომ თუ ყოველ დღე თავს იბან, დაბანის დროს თმა ხო ჩამოგდის, ვარცხნის დროს. ამიტომ რაოდენობა იმდენი არ არის. ერთი კვირის რომ მე რო დაიბან, ერთ კვირაში ხვდებით ეს დაგროვებული თმები ბევრად უფრო მეტი ჩანს და ასევე დღეში თუ ერთხელ ივარცხნი თმას, იმ სავარცხელსაც მეტი თმა რჩება და ვიზუალურად მეც ხედავ. თორე ნორმაში როგორც ვთქვით 30-150 ღერი ადამიანს ცვივა, აი აქ იმ ტელოგენის ფაზაში, ანუ ცვენის ფაზაში ეს ნორმაა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნინო. ნინო ლორდქიფანიძე იყო ჩვენი სტუმარი, საქართველოს ტრიხოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი, ექიმი, დერმატოლოგი, პროფესორი. მადლობა საინტერესო და სასარგებლო რჩევებისთვის.